ვისაუბრებთ სიტუაციაზე, რომელიც გვაქვს ოპოზიციაში. თუ შენ არც არჩევნებში შედიხარ და არც 4 ოქტომბერს, ანუ არც 4 ოქტომბრის აქციას ეთანხმები, აბა რა არის ის გზა, რასაც ირჩევ. ჩემი აზრით, ამ თავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ დავკარგეთ არჩევნების რწმენა. ეს ბერკეტები უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ვივაჭროთ. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ამის ნიშნებს ასხივებს. შეიძლება შევიდეს ოპოზიცია არჩევნებში და იმის ნახევარი ხმაც ვერ აიღოს, რაც აიღო 2024-ში. ამბობ, რომ ხელისუფლება ოპოზიციამ აღიაროს, აღარ მოითხოვოს დასავლეთისგან სანქციები და ამის ანაცვლოდ ხელისუფლებამ რა გააკეთოს. მოდი, კი, პოლიტიკური პატიმრები ყავდეს, რომ არ ყავდეს, ამას დაუშვებს და ისევე როგორც ვფიქრობ, რომ დაუშვებს იმას, რომ კანონები რაღაცნაირად ისე შეიცვალოს, რომ ჩვენს გქონდეს იმის საფუძველი, რომ ხალხს უთხრათ, რომ ხალხო არჩევნებს აზრი აქვს. რევოლუციას და ხალხის ბუნტს იწვევს ყოველთვის ხელისუფლება. გავიგე, ახლა შეხედე მაგას. ეს არ არის ოპოზიციაზე. გავიგე. თავი პრობლემა ის კი არ არის, რომელი გზით მიდის ოპოზიცია. თავი პრობლემა ის არის, რომ ოპოზიცია სუსტია. ან უნდა ვთქვა, რომ ეხლა არჩევნებზე არ ვფიქრობ და აი მივდივარ რევოლუციური გზით და ამისთვის ვიმუშაო და აქციები დავაორგანიზო და ან 4 ოქტომბერი მოვაწყო და არა, უნდა თქვა, რომ ორივეზე ვფიქრობ. არა მესმის. არც არ გამოურიცხავ. ეს რატო უნდა შეიზღუდოთ წინასწარ თავი? ნიკა, ეს არ მესმის. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. 20 ივნისის დარბევიდან 7 წელი გავიდა ოპოზიციამ ეს დღე თბილისში დიდი აქციით აღნიშნა. თუმცა 20 ივნისის შემდეგ ვითარება უფრო რადიკალიზმისკენ შეიცვალა, უფრო მეტი დარბევა მოხდა, ბევრი აქცია ჩატარდა და ოპოზიციამ ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწია. დღეს ოპოზიცია გაცილებით სუსტია, ვიდრე მაშინ იყო ან 2024 წლის არჩევნებზე იყო. ოპოზიცია იმის მაგალითად, რომ გაერთიანდეს, პირიქით ერთმანეთს ჭამენ და სხვადასხვა პარტიებში შიდა დაპირისპირებებიც კი, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობაში გითხრეს, რომ ახალი თავმჯდომარე იქნება, რამაც შიგნით გაუგებრობები და დაპირისპირებები გამოიწვია. ამ ვითარებაში რა პერსპექტივა აქვს ოპოზიციას? რა გზით უნდა წავიდეს ოპოზიცია და როგორ უნდა მიაღწიოს შედეგს? ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში და ჩვენი სტუმარი იქნება დამოუკიდებელი პოლიტიკოსი ნიკა ობოლაძე. მოგესალმებით ნიკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მინდა ვისაუბროთ სიტუაციაზე, რომელიც გვაქვს ოპოზიციაში რა. რა ხდება, რა ვითარება გვაქვს დღეს 20 ივნისია, ოპოზიცია აქტივისტების ერთი ნაწილი აღნიშნავს ამ გავრილოვის ღამის წლისთავს და იმართება ორი აქცია, ნაციონალურ მოძრაობა უერთდება, იქ ალიანსში ნაციონალურ მოძრაობა აქტიურად უერთდება ამ აქციას, ვიდრე დანარჩენი პარტიები. მანამდე ალიანსმა გამართა აქცია, სადაც ნაციონალურ მოძრაობაც იყო, მაგრამ თვითონ ამბობენ, რომ ფორმალურად იყო. მოკლედ სიტუაცია გვაქვს, რომ ალიანსში იქნება ეს პარტია, არ იქნება, არავინ არ იცით. ასევე აგერ ნაციონალურ მოძრაობაში რაღაც პარლამენტ პარტიის თავმჯდომარის ცვლილება იგეგმება და იქაც რაღაც შიდა ასე ვთქვათ, რყევებია მარტივად რო ვთქვათ. მოკლედ და მეორე მხრივ არის რაღაც მეორე ოპოზიცია ცალკე გახარია პარლამენტში, ლელო, რომელიც სადარით ჯერ ვერ გავერკვიეთ, გახარიასკენ არის უფრო თუ აქეთ. და თქვენ კიდე რომლებიც რა ვიცი, სადახართ ასევე ვერ გავერკვიე მე პირადად. და რას აპირებთ? და მოკლედ მოდი ჯერ გითხარი რა ხდება ოპოზიციაში და ზოგადად როგორ წარმოგიდგენია თუ პოლიტიკაში რჩები და პოლიტიკოსი ხარ ამ სიტუაციაში, რავი, დაპირისპირება ამ ხელისუფლებასთან ბრძოლა გამარჯვებისთვის და ასე შემდეგ. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. წელი კითხვა და ცლადაც ვისაუბროთ. კარგი ბატონო. პირველ რიგში იმით დავიწყო, რომ არანაირად ჩემი თვითმიზანი არ არის ვინმეს კრიტიკა, გულისხმობ ოპოზიციაში ვინმეს კრიტიკა. ამის იქით ბოლოდანაც დავიწყებ, ახლა რაც თქვი, რომ აი შენ როგორ წარმოგიდგენია, მაგალითად შენი თავი ამ ბრძოლაში და ასე შემდეგ და ამდენი ხანი შეიძლება რომ ესე პარტიის გარეშე შენ და სხვები იყვნენ და ვართ ხო ადამიანები და ესეც აბსოლუტურად ლოგიკური კითხვა არის და ამას რატო ამბობ? არ ვაპირებ, რომ ეხლა დავიწყო, რომ ვინმეს ბრალი, ანუ არ მჯერა, რომ ეხლა აუცილებლად ვინმეს ბრალია კონკრეტულად ან ერთის ან ორი ადამიანის, რომ ეხლა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლებაშია, ხელისუფლება აქვს და ოპოზიციის ბრალია ეს გაგებით, რომ ერთი, ორი ან სამი ადამიანის, რომ აი სხვანაირად რომ მოქცეულიყვნენ, შეიძლება ხელისუფლებაში აღარ ყოფილიყო ბიზნესი. ამის არ მჯერა. უბრალოდ სურათს უყურებ ესე რა. რადგან ვრცელი კითხვა არის, ესე დავიწყებდი ამ პასუხის გაცემას, რომ ჩვენ აი რადგან 20 ივნისია, 2019 წლის 20 ივნისს მოხდა, რაც მოხდა და ამის მერე ძალიან
ინტენსიურად დავიწყეთ ჩვენ იმაზე საუბარი, რომ ესენი არიან რუსები, ამათთან ლაპარაკს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მაშინ გახსოვთ 20 ივნისის მერე დათმობა იყო, მერე გადაგვაგდეს და ასე შემდეგ და ანუ ეს პროცედურა. ხო, კი. თვითონ მე რო ჩაშა. დეპუტატები რო აუჯაყდნენ ბიძინას, საკუთარი დეპუტატები. და საბოლოო ჯამში 20 ივნისის მერე ჩვენ ოპოზიციაში, მათ შორის ხელისუფლების მეცადინეობით ჩვენ ნელ-ნელა გადავედით ერთგვარ ართანამშრომლობის რეჟიმს, არსაუბრის რეჟიმზე. ანუ იმაზე, რომ ამათთან ლაპარაკს აზრი არ აქვს, ამათთან პრინციპში ოპონირებასაც აზრი არ აქვს, ხშირად შინაარსში შესვლასაც აზრი არ აქვს და ეგრე იყო, რომ 20-20-ში დავაპირეთ ბოიკოტი. რატო გადახვედით, კაცო? ჯერ ხელისუფლება გადავიდა ამ რეჟიმზე, უარი თქვა ჯერ დებატებზე. მაგას მანამდე ჯერ კიდევ 20 ივნისამდე და მერე უარი თქვა საერთოდ ოპოზიციურ მედიებში მისვლაზე. ანუ ჯერ ხელისუფლება გადავიდა. ხელისუფლება კი, რა თქმა უნდა. კი, ხელისუფლება გადმოვიდა, რა თქმა უნდა. ოპოზიციურ მედიებში არ დადიოდა და არ მე ვამბობ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ 20-20-ში ვთქვით და გვეგონა, ნუ მე არ ვიყავი ეგ ადამიანი, მაგრამ იყო ამბავი, რომ იქნებ ბოიკოტი არის სწორი, პარლამენტში შესვლა არ შესვლა და მე მგონია, რომ მაშინდელმა ამბებმაც შესვლა არ შესვლამაც დაგვაზიანა. შემდეგ 2024-შიც ბოიკოტზე იყო საუბარი. თუმცა 20-დან 24-მდე, მოდი ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. გავრილობის ღამის მერე კიდე არ იყო ისეთი სიტუაცია, როგორც 2022-ის მერე, ხო, რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო, ხელისუფლებამ ამის მერე ფაქტობრივად პირდაპირ შემოტრიალდა ზურგით დასავლეთისკენ დადგა და ამან გამოიწვია ხალხში ხო ჯერ რუსული კანონი შემოიტანა, რომელიც ახლა რატო დაერქვა რუსული? იმიტომ რომ ეს იყო პირდაპირ განაცხადი, რომ დასავლეთი ჩვენი მტერია. ამას ნიშნავდა ეს კანონი. ამიტომ დაერქვა. მე ახლა ლაპარაკობ არა იმაზე, ვინ როგორ ამწვავებდა სიტუაციას და რა თქმა უნდა, ხელისუფლება არის ყოველთვის ვინც ამწვავებდა სიტუაციას. არა, მე მაგას არ ვამბობ, ვინ ამწვავებდა. მე ვამბობ, რომ ფაქტობრივად 20-22-ის მერე და განსაკუთრებით 23-ის მერე, განსაკუთრებით 24-ის მერე, როცა თავიდან შემოაბრუნა კანონი, სიტუაცია კარდინალურად შეიცვალა. ანუ ბევრი ამოტრიალდა ქვეყანაში ფაქტობრივად. კი, მესმის რასაც სიტუაცია სრულიად სხვა არის, როგორც იყო 20-20-ში და რომელიც იყო უკვე 20-24-ის არჩევნების წინ. კი, მესმის რასაც ამბობ, გეთანხმები, მაგრამ აი რომ მოვყვეთ და მოვიდეთ დღევანდელ დღემდე, დღეს მივიღეთ სიტუაცია, რომ ხელისუფლებასთან კონტაქტი არის რაღაცნაირად არ ითვლება მაინდა-მაინც სწორ ხო, ან ეს მივიღეთ 20-23-ის მერე, უბრალოდ 24-ის მერე. მე ვფიქრობ, რომ არა, რა თქმა უნდა, გეთანხმები, რომ 2023-2024-ში ეს უფრო გაძლიერდა ეს ტრენდი, მაგრამ მანამდეც პრინციპში ხელისუფლების მეცადინეობით მოხდა ეგ, რომ მანამდეც ეგ ტრენდი არსებობდა. ამას რატო ვამბობ? თუ გინდა რომ ადამიანს რაღაც ჭიდაობაში მოუგო, ეჭიდაო და მოუგო, მინიმუმ კონტაქტი უნდა გქონდეს, ხო, ანუ უნდა ახლოს შეხვიდე. ანუ ჩვენ პრინციპში ჩავიკეტეთ ჩვენს რიტორიკაში. 24 ეგ იყო, ხო, პრინციპში. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო ოპოზიცია და შევიდა კონტაქტში, როგორც ჩვენ ამბობ. საკმაოდ ახლო კონტაქტში. და ეჭიდავა 20-24-ში. გავიგე, მაგრამ მე მაგ ჩემი აზრი. არა, მე ფაზებზე რომ ფაქტებზე გელაპარაკე. მე არ გეუბნები კონტაქტში შესვლა. კი, მე გეუბნები. ანუ თუ ამბობ რომ კონტაქტში შესულიყავით, შევიდა ოპოზიცია. კი, ოღონდ კონტაქტში შესვლაში გულისხმობდი, მაგალითად, ჩვენ მაგალითად ვამბობდით, რომ რუსული კანონის შინაარსში არ უნდა შევიდეთ. მაგალითად ვამბობ თუ ამათთან არანაირ, აი ხლას ვამბობ თუ არანაირ ლაპარაკს აზრი არ აქვს. დიდი წილი საზოგადოების რაღაცა არგუმენტირებულად ჯერა, რომ მაგალითად ამათთან დებატებსაც არ აქვს აზრი, აბა რა აზრი აქვს, ხო? მესმის, ანუ ჩვენ საბოლოო ჯამში 24-ის მერე გადავიდა, აი 20-24-ის მერე გადავიდა ოპოზიცია ართანამშრომლობის რეჟიმში, არაღიარების რეჟიმში. კი ბატონო და მე ხელისუფლებას არაღიარებ. ხო და შენ აღიარებ ამ ხელისუფლებას? ხო და საქმე ისაა, რომ სინამდვილეში ხელისუფლებას აღიარებს ყველა თავისი ქცევით. როცა ემორჩილები პოლიციას, ემორჩილები მიღებულ კანონს, იხდი ჯარიმას და აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებ ისე, რომ ცხოვრობ ქვეყანაში და კანონებს ემორჩილები, ანუ ეგ არის რომ აღიარებ ხელისუფლებას უბრალოდ. ანუ ხო, რა თქმა უნდა, ეხლა რო ვთქვა რომ მე არ ვაღიარებ რომ საქართველოს ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, ჩემი აზრით არ იქნება. რა თქმა უნდა, ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. ეგ გასაგები არის. და იგივე ეს პარლამენტი როცა იღებს კანონებს, რა კანონიც არ უნდა მიიღოს, მე იმ კანონებს ადამიანები ასრულებენ და თუ ეგ ეგრე არ არის და თუ
მაშინ სხვანაირად არის, მაშინ ძალა აქვს ამ ხელისუფლებას. ხო და თუ სხვანაირად არის, მაშინ თუ სხვანაირად არის, მაშინ მამუკა ხაზარაძის იდეა რაც იყო, რომ ალტერნატიული პარლამენტი უბრალოდ ლეგიტიმური პარლამენტი უნდა შეკრებილიყო, მათ შორის სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ეხლა აღარ არის მედი საუბარი, მაგრამ თუ ლეგიტიმური პრეზიდენტია, იმას კი არ უნდა ამბობდეს, რომ ყაველაშვილის დანიშნულ არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას, უნდა მიიღოს ოპოზიციამ მონაწილეობა, უნდა ამბობდეს, რომ მე დავნიშნავ არჩევნებს. ანუ ეგ ხო ეგრე აღარ არის რა. ხო, არა, ბევრი შეეგუა სიტუაციას დე ფაქტოს, რაც არის და სალომე ზურაბიშვილმა ბოლოს დროს საერთოდ ამბობს, რომ ყველა ერთად უნდა გავიდეთ არჩევნებში, ერთიანი სია იყოს. ხო, და ვინ უნდა დანიშნოს არჩევნებს? სალომემ უნდა. ხელისუფლება უნდა დანიშნოს. ხო, და ამაშია საქმე, რომ და საბოლოო ჯამში ანუ რა აზრსაც ვავითარებდი იმას შევკრავ და გეტყვით რომ თავარი პრობლემა მიმაჩნია ის რომ ჩვენ ჩავიკეტეთ ჩვენს ნარატივებში, ჩვენს სიმართლეში, ჩვენს სიტყვებში ამ ნარატივებში და ამ სიმართლეში და ამ სიტყვებში რაც უფრო აი ძლიერად ვიტყვით, რაღაც ძლიერ ფრაზებს დავაგენერირებთ და ვიტყვით რომ ეს არის რუსული რეჟიმი რომელიც ეხლა უნდა დაიქცეს, უნდა გაიქცეს და ასე შემდეგ, რაღაცნაირად ეს ითვლება პოლიტიკურ ბრძოლად. და მე გონია რომ პოლიტიკური შეთანხმება, რაღაც შეთანხმება არის საჭირო, მაგრამ მათ შორის ხელისუფლებასთან დიალოგი არის საჭირო და ჩემი აზრით ხელისუფლებას ეს ჭირდება და ამის ნიშნებს ავლენს და უბრალოდ ხმამაღალი ფრაზების თქმა ეს არ არის ბრძოლა. ხო არის რომ აი მაგალითად იგივე ახლა ბოლოს 4 ოქტომბრის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს შევეხები. ხო ახლა ზოგი გამოუშვეს, ზოგი ძალიან უსამართლოდ ციხეში ჩასვეს. ხო, ანუ რა არის? ანუ თუ შენ ამბობ რომ ხელისუფლება არალეგიტიმურია, მაშინ 4 ოქტომბერს რაც გაკეთდა არის ლოგიკური. მე ამას ვამბობდი რომ მაშინ ეს არის ლოგიკური. უბრალოდ არ მქონდა იმის რწმენა და არ მომიწოდებია ეხა ადამიანებისთვის რომ 4-ში აუცილებლად ეხა დაემხობა ხელისუფლება და გამოდითქო, მაგრამ ის ქცევა მაშინ იყო ლოგიკური. თუ არ აღიარებ ხელისუფლებას, მაშინ შენ ხარ ხელისუფალი, უნდა გამოხვიდე და ეს ძალაუფლება აიღო. ამიტომ ოპოზიციის ნაწილი მხრიდან ეს ქცევა მაშინ იყო ლოგიკური. მაგრამ მეორე მხრივ არის ეგეთი ამბავი, რომ თუ შენ არც არჩევნებში შედიხარ და არც 4 ოქტომბერს, ანუ არც 4 ოქტომბრის აქციას ეთანხმები, აბა რა არის ის გზა? რასაც ირჩევ, ხო? ნუ ამაგაზე არის საუბარი, რომ აქციები და არ თანამშრომლობა. ნუ მე არ ვხედავ, რომ ეხა ვინმე აქციებს აორგანიზებდეს, ამ პროტესტს აორგანიზებდეს პოლიტიკურ პარტიებს გულისხმობ. თორე ადამიანის ჯგუფი კი დაორგანიზებს პარტია ალიანსმა და ესე მე გულისხმობ ყოველდღიურ პროტესტს. მე მაგას ვერ ხედავ, რომ ოპოზიცია ამას აორგანიზებდეს. საბოლოო ჯამში რას ვამბობ, იცით? საბოლოო ჯამში როცა პოლიტიკოსი ხარ, მე რაღაც გზა უნდა მიუთითო ადამიანს. როცა საუბრობ ეთერიდან, ან ნახავ პირდაპირ და ხელს ჩამოვართვა, უნდა უთხრა, რომ ხო ესენი არიან ცუდები, ამის იქით რას ვაკეთებთ? ან ხო ავიღოთ ხელში და გამოვიდეთ და ესენი გავყაროთ, ან ბიულეტინი უნდა ავიღოთ ხელში და მაგისთვის მოვემზადოთ, ეგ უნდა უთხრა, ან რაღაცა უნდა უთხრა, უბრალოდ რომ დასკვნის სახით ადამიანმა გითხრას, რომ აი კარგია, მომწონ ხარ, მინდა რომ შენ ხელისუფლებაში მოხვიდე და მე როგორც მოქალაქე შენ გაგაძლიერებ ესე, ან წამოყვები ქუჩის ბრძოლაში, ან წამოყვები არჩევნებში, ან რაღაცა უნდა უთხრა. ჩვენი რომელია სწორი? ხო და ჩემი აზრით ამ თავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ დავკარგეთ არჩევნების რწმენა. გავიგე რომ ამაში თავარი დამნაშავე არის ხელისუფლება. ოღონდ მე არ ვიტყოდი რომ ეს არის ერთადერთი დამნაშავე, თორემ თავარი დამნაშავე, რომელმაც თავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, ხელისუფლება. უბრალოდ ამ ქვეყანაში არჩევნები ყალბდებოდა 2024-შიც გაყალბდა, 2021-შიც ძალიან გაყალბდა, მათ შორის გახსოვთ რომ ზუგდიდი, ქუთაისი, რუსთავი ოპოზიცია საკრებულოში მოიგო, მაგრამ მე მათ შორის ისე მოხდა რომ მაგალითად ქუთაისში წაართვეს ერთი მანდატი და ასე შემდეგ. 20-20-იც გაყალბებულა, 28 სალომე ზურაბიშვილი გაყალბებულა, მაგრამ ოპოზიციას ეს გადაწყვეტილება არ მიუღია, რომ თავისი ხელიდან ეთქვა, რომ იცი რა, არჩევნებს არ აქვს აზრი, უკვე ჩვენი ხელიდანაც ვუკარგავთ აზრს. თორე ხელისუფლება ამას რა თქმა უნდა აკეთებდა და ამბობდა, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს. ხო და მე მგონია, რომ აი ეხლა რა სიტუაციაში ვართ 2026 წელს. ან უნდა მაშინ გითხრა ეხლა მერაბ რომ მე მჯერა მარტო რევოლუციის და უნდა მოუწოდო ხალხს რომ გამოდით რევოლუცია შევიკრიბოთ და მაშინ შენ ლოგიკურად უნდა მიპასუხო რომ რავი 4 ოქტომბერს სამთვიანი კამპანია რომ იყო გამოსული იყავი
გამოსული რომ იყავი ღობეს დაეჯაჯგურე, უნდა მითხრა მაშინ. რატო არ დაეჯაჯგურე, ხო? თუ შენ რევოლუციის გჯერა ეხლა და პოლიტიკოსი ხარ და მოუწოდებს სხვებს რომ მოდი რევოლუცია გავაკეთოთ, 4-ში იყო მაგის მცდელობა, პირობითად, ხო? ესე ყველა მიცოდით რომ 4 ოქტომბერს უნდა დასრულებულიყო ხელისუფლება. რამე ქენი, ანუ დაეჯაჯგურე ღობეს, გადახტი? არა. და თუ ეს არ გააკეთე, როგორც პოლიტიკოსმა, ხო, ესე იგი მაშინ არ გაქვს უფლება და მე არ მაქვს უფლება და არც მგონია სწორი რომ ეხა გიპასუხო რომ რევოლუცია არის ერთადერთი გზა. თუ რევოლუცია არის ერთადერთი გზა, მაშინ მე პასუხისგებლობა უნდა ავიღო ამაზე. თუ რევოლუცია არ არის ერთადერთი გზა და მაშინ გვჩება რა? გვჩება ის, რომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ არჩევნები. ოღონდ ამას იმ კუთხით კი არ ვამბობ ეხლა როგორც ოპოზიციის უდიდესი ნაწილი ამბობს რომ ივანიშვილი გაიქცეს, გადმოგვაბაროს სუსი, შინაგან საქმეთა სამინისტრო და ასე შემდეგ და დავიბრუნო ვადამდელი დავნიშნოთ და აი ხელისუფლების გადმობარებაზე იყოს. ამის მიუხედავადაც ესენი რო არ მოხდეს ეხლა რაც ჩამოვთვალე, ამის მიუხედავადაც არჩევნებმა უნდა დაიბრუნოს აზრი. სხვა გზას უბრალოდ პოლიტიკის განვითარების ვერ ხედავ. კი ბატონო, და როგორ უნდა დაიბრუნოს ესა? მე გეტყვით, მე ჩემი აზრი მაქვს და დიდი ხანია იცი, მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ რამეთი პრობლემას ვუქმნით ხელისუფლებას, იქნება ეს აქცია, იქნება ეს სანქცია, თუ ზოგადად ქვეყანაში სიტუაცია როგორიც არის, თუ რამე პრობლემას ვუქმნით და მე მგონია, რომ ისინი მიუხედავად იმისა, რომ მათ ძალაუფლებას ეხლა ამ გადმოსახედიდან საფრთხე არ ემუქრება, მაინდამაინც კომფორტულად არ არიან რაც ხდება. ჩვენ მაშინ ეს ბერკეტები უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ვივაჭროთ. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ამის ნიშნებს ასხივებს. ის რომ პოლიტიკური პატიმრების რაღაც ნაწილი გამოუშვეს, ესეც ამას მიუთითებს, რომ ისინი მათ უნდათ რაღაც სიტუაციის მოგვარება, ის რომ ისინი მათ შეცვალეს ფასადის ის რომ მათ შეცვალეს თუნდაც რიტორიკა დასავლეთისთან მიმართებით. ჩემი აზრით ცოტათი მაინც შეცვალეს და ამბობენ რომ გადავტვირთოთ, ამბობენ რომ მოდი აი მაგალითად ნიკოლოზ სამხარაძის ბოლო განცხადება რომ მოდი ევროპასთან დიალოგი გავხსნათ და მე ყოველ შემთხვევაში მჩება შტაბ-ეჭვება რომ უფრო მეტად ასხივებენ იმას რომ უნდათ გადატვირთვა დასავლეთთან ურთიერთობის ვიდრე უნდათ შარშანწინ. თუ მათ პირობებზე დათანხმდება დასავლეთი. ხო, გავიგე. ამ შემთხვევაში. კი, მესმის, გავიგე, მაგრამ ეგ ხო, ანუ პოლიტიკური ვაჭრობის ამბავია. ანუ დასავლეთი იყავი ბიძინა. და ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი პირობა. ხო და ჩვენ მაგაშია საქმე, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი პირობა. და მე მგონია, რომ პოლიტიკური, ანუ ჩვენ ხო იმაზე ვილაპარაკეთ, რომ მე არ მჯერა, რომ რევოლუცია უნდა ვიძახოთ ეხლა და რევოლუცია უნდა ვცხადოთ ეხლა. ამის არ მჯერა. ამის იქით ერთადერთ არ გეუბნები იმერაბ, რომ კარგ სიტუაციაში ვართ. მაგრამ ეხლა რომ ჩვენ გავაგრძელოთ იმის ლაპარაკი, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს. არა, ეხლა უკვე მაგაზე არა სალომე ზურაბიშვილი ზოგადად და ოპოზიციის დიდი ნაწილიც არ ლაპარაკობს. ხო, მაგრამ შეხედე ლაპარაკობს. ყველა უკვე არჩევნებზე ლაპარაკობს. ხო და პრობლემა ის არის, რომ თუ რამე შეთანხმება არ შედგა, ჩემ აზრს ვამბობ. ესაა ჩემი აზრი. თუ რამე კვანძი არ გაიხსნა და რაღაც შეთანხმება არ შედგა და მათ შორის დასავლეთის ჩართულობით, აი გამოხვიდე ეხა და ადამიანებს უთხრა რომ იცი რა ხალხო 2024 იყო რუსული ოპერაცია, სპეცოპერაცია, 2025 იყო რუსული სპეცოპერაცია, ამ ქვეყანაში არჩევნებს აზრი არ აქვს. ამას დაემატა რომ კანონები მართლა უფრო გააუარესეს და სიტუაცია კიდევ უფრო გააუარესეს და ახლა უთხრა ადამიანებს რომ მოდი რა 2028-ში მოდი და ხმა მომეცი. ჩემი აზრით ეგ იქნება ძალიან უცნაური და შეიძლება რომ ძალიან ცუდად დამთავრდეს ეს ყველაფერი. ეგ გულისხმობ იმას რომ შეიძლება შევიდეს ოპოზიცია არჩევნებში და იმის ნახევარი ხმაც ვერ აიღოს, რაც აიღო 2024-ში. ხო, ამიტომ რა უნდა მოხდეს? ხო და ამიტომ ამბობ რომ ამიტომ ის უნდა მოხდეს რომ ჩემი აზრით სანამ არჩევნები შედგება ამ ქვეყანაში, მანამდე პოლიტიკური კვანძი უნდა გაიხსნას მოლაპარაკებით. ჩემი აზრით ხელისუფლებას უნდა რომ რაღაც ტიპის ჩვენგან არა ლეგიტიმურობის აღიარება, რაღაც ტიპის აღიარება მიიღოს, რომ ის ხელისუფლებაშია, არ გულისხმობ ხა სამართლებრივ ტერმინებს ლეგალურობას და ლეგიტიმურობას. აი ის რომ აი მან რაღაცნაირად იგზნოს თავი, რომ ჩვენგან მიიღოს რაღაც ტიპის აღიარება, რაღაც ტიპის სანქციები მოეხსნას, ეს მას უნდა და მეორე მხრივ ჩვენ გვინდა ის რომ არჩევნებს კონდეს პირველ რიგში პატიმრები აღარ იყვნენ და მე მგონია რომ მათ შორის მიშას ამბავით შეიძლება მოგვარდეს ამ შემთხვევაში და მე მგონია რომ იმის შანსი არის რომ სააკაშვილი
შეთანხმების შედეგად მინიმუმ კიევში შენ გაუშვა. ამბობ რომ ხელისუფლება ოპოზიციამ აღიაროს, აღარ მოითხოვოს დასავლეთისგან სანქციები და ამის ანაცვლოდ ხელისუფლებამ რა გააკეთებს? რას გააკეთებს? გიპასუხებ. მე პირველ რიგში იმით დავიწყოთ, რომ შენც ამბობ, რომ პრინციპში ყველა ამბობს, რომ კი ხელისუფლებას პრინციპში ახლა უკვე ყველა აღიარებს. თავისი ქცევით, მათ შორის იმით, რომ არჩევნებში უნდა შევიდეთ თურმე, რომელსაც ყაველაშვილი დანიშნავს. ეგ ნიშნავს აღიარებას. მე ვამბობ იმას, რომ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებისთვის პრინციპული არ არის, რომ ეხა აუცილებლად უნდა ესე შეპყრობილია, რომ პოლიტიკური პატიმრები ყავდეს, რომ არ ყავდეს, ამას დაუშვებს და ისევე როგორც ვფიქრობ, რომ დაუშვებს იმას, რომ კანონები რაღაცნაირად ისე შეიცვალოს, რომ ჩვენს გქონდეს იმის საფუძველი, რომ ხალხს უთხრათ, რომ ხალხო არჩევნებს აზრი აქვს. მაგრამ მეორე მხრივ, თუ ჩვენ ხელში გვაქვს რაღაც ტიპის აგრესიული არაღიარება ჩვენ რიტორიკაში, ჩვენს რიტორიკაში და რაღაც ტიპის მუდმივი სანქციების მოლოდინი დასავლეთიდან, ეს შეიძლება ჩვენც დავთმოთ. ჩვენც რა, სიტუაცია მოიტანოს ეს. მე რასაც ვამბობ არის ის, რომ ამ ქვეყანაში არ მჯერა რომ ეხა ჩვენ რევოლუციას ვინმე ცდილობს, არ მჯერა რომ ეს ეხლა გამოვა, მაგრამ რევოლუცია ხო დაგეგმილად დახტება, ხა ჩვენ 20 მის ზოგ ლაპარაკობდით, ხო 20 მისია დღეს რო ვთქვით და ეხა 2019 წლის 19 ივნისს შენ გეგონა რომ რამე მოხდებოდა ქვეყანაში. არა რა თქმა უნდა. არაფერი, მაგრამ მეორე დღეს ლაივის დაემხო, ხო, ხელისუფლება. ეს ვერ შედიტყვი რომ არ მოხდება რევოლუცია. გავიგე, რასაც ამბობ. დარწმუნდები და ვერც სხვა იტყვის რომ მოხდება. იგივე ავიღოთ მაგალითად 2024 წლის 27 ნოემბერი. რა ხდებოდა ქვეყანაში? სრული ფრუსტრაცია. არჩევნების მერე საერთოდ ხალხი უკვე აღარ გამოდიოდა ქუჩაში, სრული ფრუსტრაცია, მაგრამ 28 ნოემბერს კობახეთის ის განცხადება და იფეთქა თავიდან. ამიტომ ამის თქმა, ჩემი აზრით, რომ რევოლუცია არ მოხდება, ან მოხდება. არის არასწორი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორე, ვერც 19 ივნისს და ვერც 27 ნოემბერს ვერ წარმოიდგინდა რომ რა მოხდება ქვეყანაში და ერთ წამში ამოტრიალდა სიტუაცია. რევოლუციას და ხალხის ბუნტს იწვევს ყოველთვის ხელისუფლება. გავიგე, ახლა შეხედე მაგას. ეს არ არის ოპოზიციაზე. გავიგე და შეხედე, ამ შემთხვევაში მაშინ პოლიტიკურ გზად უნდა თქვა ესეთი რამ უნდა დაისახო, რომ რა თქმა უნდა არ ვიცი რა იქნება, რა თქმა უნდა მე ვერ დავგეგმავ ვერანაირ რევოლუციას, მაგრამ იქნება და რამე მოხდეს. გავაგრძელებ ართანამშრომლობას და მოდი დაველოდები. გავაგრძელებ ართანამშრომლობას თუ რაც არის, ესე, სადაც ხელისუფლების მხრიდან ჩემი აზრით წნეხი გვაქვს. საზოგადოებას, კრიტიკულ საზოგადოებას წნეხი აქვს. მოდი ახლა ესე გავაგრძელებ და იქნება დაველოდები, იქნება რამე მოხდეს. იქნება რამე მოხდეს. მანამდე თუ მოვა არჩევნები, იქნება არჩევნებშიც მივიღოთ მონაწილეობა. ეს ამბები ერთმანეთს რატო გამორიცხავს? ხო და გეტყვი რა გამორიცხავს? გეტყვი. თუ რიტორიკა არ გადაიჭირთა, მე არ მესმის არჩევნებში როგორ შევა. კი. მაგალითად 2003-ში, ხო, არჩევნებში მიიღო ოპოზიცია მონაწილეობა და არჩევნების მერე მოხდა რევოლუცია. ეს ერთმანეთს რატო უპირისპირდება? 2003-ში. ჩემთვის ცოტა გაუგებარია. შენ შეგიძლია ემზადო ერთისთვის, პროტესტისთვისაც და ემზადო არჩევნებისთვისაც. და მე გადაწყვიტო იმის მიხედვით, თუ რას მოიტანს პოლიტიკური სიტუაცია. საკუთარ თავი წინასწარ რატო უნდა შეიზღუდო ან ერთი გზით, ან მეორე გზით? 2003-ში 2 ნოემბერს იყო არჩევნები. 23 ნოემბრამდე 2003 წელს არათუ ოპოზიცია იმას არ ამბობდა, რომ ხელისუფლება არალეგიტიმურია, არ ვეთანამშრომლები და ასე შემდეგ. ნოემბრის შუა რიცხვებამდე გადადექიც არ იყო. მე მგონი ძალიან ბოლოს გაჩნდა შევარნაძე გადადექი. ხო, იყო რომ პირველ ადგილზე და უბრალოდ იყო შედეგები დაწერეთ ისეთი როგორიც არის. ამათ სატო ამბობ. თუ შენ ამბობ, რომ არაფერს აზრი არ აქვს, არჩევნებს აზრი არ აქვს, ართანამშრომლობა, ხელისუფლება არალეგიტიმურია და ეგრე რიტორიკაში ეგრე ხარ, ბოლომდე გაჭედილი. ამას ვამბობ, რომ აღარ ამბობს ამას ალიანსი. ხო და მე მგონია რომ ამბობს. არა, მე მგონია რომ ამბობს. მაგალითად, ყავთ ალიანსის წევრები გადაცემაში, ისინი ამბობენ ასეთ რამეს, რომ ჩვენ უნდა ვემზადოთ იმისთვის რომ გავძლიერდეთ. და შენ თუ ისე გაძლიერდები, რომ გაქვს შანსი გაქვს რომ მოიგო არჩევნები, მაშინ არჩევნებს აზრი აქვს. მიუხედავად გაყალბებისა და ასე შემდეგ, თუ ძალიან ძლიერი ხარ. თუ შენ წინასწარ იცი რომ ისეთი სუსტი ხარ, დღესო ჩატარდეს არჩევნები. ოპოზიციამ რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. რა აზრია? ხო მიიღებს მონაწილეობას და ყველა მიცის წინასწარ რომ დღეს არანაირი შანსი ოპოზიციას არ აქვს, რატო? იმიტომ რომ ოპოზიცია სუსტია. მე იმას ვამბობ, რომ თავარი პრობლემა ის კი არ არის, რომელი გზით მიდის ოპოზიცია. თავარი პრობლემა ის არის, რომ ოპოზიცია სუსტია. არა, ეგრე არის. ხო და მე გეტყვი რა, ხო და გავიგე, მაგრამ შეხედე სუსტი შეუძლებელია რომ სუსტი არისო, როცა
ნათქვამი გაქვს მაგალითად რომ 2024-ში არჩევნებს აზრი არ ქონდა 2025-ში არჩევნებს აზრი არ ქონდა ამის მერე სიტუაცია დამძიმდა არ ქონდა არა თქვა არა არ ქონდა და შევიდა არ ქონდა და შედეგი ანუ მანდატი ხო დაიდო იმიტომ რომ იმ აღმოჩნდა რომ ანუ მერე აღმოჩნდა არჩევნების მერე აღმოჩნდა რომ იმ არჩევნებს აზრი არ ქონია ჩვენ მოვიგეთ მაგრამ აზრი არ ქონია ამ ქვეყანაში არჩევნებსო და ამიტომ მანდატს უთმობთ თუ 24-ში არჩევნებს აზრი არ ქონდა თუ 25-ში არჩევნებს აზრი არ ქონდა მაშინ ჩემთვის არის უცნაური რომ არაფერი არ შეიცვალოს პოლიტიკური შეთანხმება არ შედგეს და რამე კვანძი არ გაიხსნას და აი ეს ყველაფერი შეიცვალოს რომ ოპოზიცია გახდეს ძლიერი ეცამ დავასრულებ და გეტყვი ეცამ დავასრულებ და თქვა რომ მოგები შანსი თქვა რომ 2028-ში აქ არჩევნებს აზრი ეგ არის ჩემთვის უცნაური მაგრამ თუ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ მათქმევი ახლა თუ 2028-ში ანუ ჩვენ იმას ვლაპარაკობთ რომ ის უნდა შეიცვალოს რომ ოპოზიცია უფრო ძლიერი უნდა იყოს მაშინ იქამდე მივდივართ რომ მაშინ 2024-შიც ქონია აზრი უბრალოდ ოპოზიცია სუსტი იყო 24-ში იმიტომაც ქონდა აზრი რომ 24-ში გამარჯვების შანსი ქონდა ოპოზიციას კი მოიცა ერთამ შეხედე ანუ ისეთი ძლიერი იყო ოპოზიცია და სიტუაცია ისეთი იყო ქვეყანაში რომ შანსი არსებობდა და როცა შენ წინასწარ ისეთი სუსტი ხარ რომ შანსი არ არსებობს არჩევნები ემსგავსება ოლიმპიადას ამ თავარია მონაწილეობა და არა გამარჯვება ეგ ხო შენი პრობლემაა მაშინ რატო ანუ ერთამ შეხედე მე რა 2028-ში თუ ძლიერი ოპოზიციით ანუ არჩევნებს აქვს აზრი 2024-შიც ხო ქონდა ესე იგი აზრი და თუ არჩევნებს აზრი ქონდა მანდატები რატო დავთმეთ მაშინ იმიტომ რომ გაყალბდა არჩევნები ამიტომ ხო და ესე იგი თუ გაყალბდა არ ქონია აზრი მაშინ ანუ ახლა შევიდრე აზრი ქონდა რომ იმიტომ გამარჯვების რეალური შანსი არსებობდა მე ვალაკამდე ანუ 24-ში რატო ქონდა აზრი რომ გამარჯვების რეალური შანსი არსებობდა თითქმის ყველა ირაკეთ ხარეს იყო დარწმუნებული რომ გაიმარჯვებდა და რო არ ყოფილა გაყალბება აბლად გაიმარჯვებდა ხო ოპოზიცია და დღეს გაყალბების გარეშეც კი შეიძლება მოიგოს ხელისუფლებამ იმდენად დაქსაქსულია ანუ ოპოზიცია ნახე იმის მერე რა მოხდა კახარიას პარტია ამის არის ფაქტობრივად გაუნახებდა რეიტინგი ბოლო არჩევნებმა ესაჩვენა მათი ლიდერი გაქცეულია ლელოს ლიდერი გაქცეულია მათმა ამ ბაში ანუ დაბალი რეიტინგი თუ ოპოზიციაში მონაწილეობა არჩევნებში არ უნდა მიიღოს ლელოსაც გაუნახევრა რეიტინგი აქეთ ფაქტობრივად ახლებს ფული მქონდათ წინა საარჩევნოდ ხო რა ვიცი 40 მილიონი თუ თვითონ იძახიან მაგდენი არ იყო მაგრამ ფული ქონდა დღეს კაპიკი აღარ აქვს და ფულის გარეშე ხო ხდება რომ არჩევნებს აზრი არ აქვს ნაციონალურ მოძრაობაში რა ხდება უკვე მოუყევი ამაზე ცალკე მინდა ვისაუბროთ რომ შენი ყოფილი პარტიაა და იქ ამიხსნა რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში ხო და ამ სიტუაციაში დღეს შეიძლება გაყალბებაც არ დაჭირდეს ხელისუფლებას ამიტომ ამ შემთხვევაში როცა ქვეყანაში დემოკრატიაა და ნორმალური სიტუაცია უნდაბრია არჩევნებში ყოველთვის უნდა მიიღოს ოპოზიცია მონაწილეობა მიუხედავად იმისა მან წინასწარ აქვს მოგების შანსი თუ არა აქვს იმიტომ რომ დემოკრატია მნიშვნელოვანი პლურალიზმია მნიშვნელოვანი მრავალპარტიულობა მნიშვნელოვანი პარლამენტში ოპოზიციის ყოფნა მნიშვნელოვანი ნორმალურ დემოკრატიულ სიტუაციაში მაგრამ დღეს როდესაც არის ასეთი ანტაგონიზმი ხელისუფლებასთან და ჩვენ ვამბობთ რომ ხელისუფლება მიდის დიქტატურისკენ მივყავართ რუსეთისკენ ამ სიტუაციაში როგორც ამომრჩევებს ოპოზიციურ ამომრჩევებს ერთადერთი რაც აინტერესებს ის კი არ აინტერესებს ეხა ნიკა ობოლაძე პარლამენტში მოხვდება და იქ მე მაგალითად ყველა არჩევნებზე ხმას ვაძლევდი ხოლმე პატარა ოპოზიციურ პარტიებს ზოგჯერ ვერც კი ლახავდნენ იმიტომ რომ მინდოდა რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი ყოფილიყო ეს ინტერესი მქონდა მრავალფეროვანი ყოფილიყო პარლამენტი დღეს ეს ინტერესი აღარ მაქვს დღეს მე მინდა რომ საქართველოს ყავდეს ხელისუფლება რომელიც ამ ქვეყანაში დიქტატურას არ დაამყარებს და რუსეთისკენ არ წავა ამიტომ მე მაგალითად როგორც ამორჩეველი 2028-ში თუ ვერ დავინახე შანსი რომ რაიმე შანსი არის და წინასწარ წაგებულია მე აღარ წავალ არჩევნებზე და ასე მოიქცევა ამ ოპოზიციის ამორჩევლის დიდი ნაწილი რაც მოხდა 2025-ში კი ბატონო არ წავიდნენ ისინი არჩევნებზე შესაბამისად რა აზრი აქვს თქვენს არჩევნებში მონაწილეობას თუ ოპოზიციის ამორჩეველი არ მოვიდა არჩევნებზე ან ჩემი სათქმელი თქვი გავიმეორო ან მაგას ვამბობ ზუსტად არა როგორ ამბობ შენ ამბობ რომ ყველა ვარიანტი უნდა მიიღოს მონაწილეობა არა ყველა ვარიანტი არა მიიღეთ მონაწილეობა მაგრამ შეიძლება ბარიერიც ვერ გადალახოთ არა რა მე და მაგალითად ის პარტიები დღეს რა რეიტინგი გწავთ ახლებს კი არა იმას კახარიას ლელოს რა რეიტინგიც და ამას ვამბობ მე რა შეიძლება ბარიერი ვერ გადალახოთ თქვი მაგას ვამბობ მიხვდი კი და გავიგე გეთანხმები ამ შეფასებებში გეთანხმები და მაგას ვამბობ მეც რომ პოლიტიკოსი თუ არ ან უნდა ეგ ჩემი აზრია შეიძლება კიდე გამაწყვეტიო და მითხრა რომ არ მეთანხმები მაგრამ მაშინ ჩემ აზრს გეტყვი რადგან შენ გადაცემაში ვარ სტუმარი ან უნდა ვთქვა რომ ეხლა
არჩევნებზე არ ვფიქრობ და აი მივდივარ რევოლუციური გზით და ამისთვის ვიმუშაო და აქციები დავაორგანიზო და 4 ოქტომბერი მოვაწყო და არა უნდა თქვა რომ ორივეზე ვფიქრო. არა მესმის არც არ გამოურიცხავ. ეს რატო უნდა შეიზღუდოთ წინასწარ თავი, ნიკა, ეს არ მესმის. ანუ პოლიტიკა ხო არის ლავირების ხელოვნება. არა, გეტყვი, არა, არ გამოვიგე. რატო უნდა შეიზღუდოთ? ეხან რაც თქვი, იმიტომ. შეხედე, ან ეგ უნდა ვთქვა და თუ რიტორიკაში ვარ, არ აღიარება. თუ რიტორიკაში ვარ, რომ სალომე ზურაბიშვილი ლეგიტიმურია, თუ რიტორიკაში ვარ, რომ აი ესენი ფეხებით უნდა დავკიდოთ, აი არაფერს აზრი არ აქვს. ამ დროს როგორ შეიძლება ადამიანებს უთხრა არჩევნებს არანაირად აღარ ქონდა აზრი, იმიტომ რომ გააყალბეს 24-ში ისე რომ გადაწერეს 25-ში საერთოდ არ ქონდა გააყალბ და რუსული სპეცოპერაცია იყო და მონაწილეობა არ მიგხო. თუ რიტორიკაში ესეთი ვარ, მაშინ მე არ მესმის, მე რომ არ გამოვიდეს რევოლუცია. მე როგორ შევდივარ 2028-ში არჩევნებში და რაც შემთხვით, იმას ხო არ გავიმეორებ და აი ეს ყველაფერი 2028-ში როგორ მეუბნები ადამიანებს, რომ ეხა მოდით და არჩევნებში ხმა მიეცეთო. რა აზრი აქვს არჩევნებსო? ანუ ჩვენ ხო ეხა მივედით იქამდე რომ 2026 წლის ივნისია, ხო? ჩვენ დღეს რა ვიცით მე და შენ? ხო ვიცით რომ ამ ქვეყანაში არჩევნებს აზრი არ აქვს. ეგ ხო დაილექა, ამას ვამბობ. ეგ რიტორიკა ხო გვაქვს არჩევნებს. თუ ერთი წამით რა, ამას მეც ვილაპარაკებ ცოტას. სადამდე მივიდნენ? არა, რა მკითხე. რა გითხრა პასუხი. ანუ სადამდე მივიდნენ რა, ოპოზიცია აქეთ მხარეს რა. ხო, კაი. ალიანსი რას ამბობს რომ არჩევნებს ქვეყანაში როცა არჩევნები ყალბება, აზრი აქვს იმ შემთხვევაში შენ თუ უკვე ისეთი ძლიერი ხარ არჩევნებამდე რომ წინასწარ გადატეხილი გყავს ხელისუფლება. გავიგე და ეგ უკვე ვისი პრობლემაა. მაშინ შესაბამისად ოპოზიციაში არა, ერთი წამით ხარ სუსტი, ოპოზიციაში სუსტი ხარ. ყალბებას ვერ გადატეხა. ამიტომ ისინი ამბობენ რომ მოდი ჩვენ ვიმუშაოთ გაძლიერებაზე და 2028-მდე ისე გავძლიერდეთ რომ აზრი კონდეს კონკურენციაზე არჩევნებში შესვლას. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ 2028-მდე რაღაც ისეთი არ მოხდება რომ შეიძლება კიდე ხალხი გამოვა ქუჩაში. ამაზე იგივე წრეზე დავდივართ, ერთი და იგივე წრეზე დავდივართ. ეს შეიძლება მოხდეს. ამიტომ ორივე გზა შენთვის ერთი და იგივე წრეზე დავდივართ და ორივე გზა ხსნილია შენ. ანუ თავიდან ხო არ ანუ მე მგონია რომ ჯობია რომ გავიაროთ ეს თემა, იმიტომ რომ რამდენჯერმე ვცადე ახსნა და არ გამოვა. დავასრულოთ მე მარტივი კითხვა მაქვს შენთან და ამ კითხვას მაშინ მე მათქმევია, მაშინ მაცადე რომ პასუხი გაგცე. მარტივ კითხვას ვიპასუხე. რატო ითხოვ რომ წინასწარ შეიზღუდოს თავი ოპოზიციამ და თქვას მე რევოლუციურ გზას უარყოფ და მივდივარ არჩევნებზე, როცა შეიძლება ხვალ ყობახიძემ ისეთი რამე გააკეთოს, რაც გავლობის ღამეს გააკეთა. ან ისეთი რამე თქვას როგორც 28 ნოემბერს თქვა და ხალხი თავისით გამოვარდეს ქუჩაში. შესაბამისად ეს წინასწარ რატო უნდა თქვა რომ რევოლუციას უარყოფ? შენ უნდა თქვა რომ ორივე გზა ხსნილია, რომელიც გამოვა. არ არსებობს და მაშინ გეტყვი, ჩემ აზრს გეტყვი. ხომ აქვს უფლება რომ ჩემი აზრი ის არის რომ თუ ჩვენ ვართ იმ რიტორიკაზე რომ სალომე ზურაბიშვილი არის ამ ქვეყანაში ლეგიტიმური პრეზიდენტი, თუ ჩვენ ამ რიტორიკაში ვართ, მაშინ მე არ მჯერა რომ ამ რიტორიკის მერე უპრობლემოდ შეიძლება გადახვიდე იმ რიტორიკაზე რომ ხალხო 2028-ში მოდით არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა. აი ეგაა ჩემი პასუხი. არ მჯერა რომ აი ამ რიტორიკიდან ხო და სალომეც ამბობს, ხო და კატასტროფული შედეგი დადგება. კატასტროფული შედეგი დადგება. ის რაც შენახწერე ის შედეგი დადგება. თუ რამე არ შეიცვალა რიტორიკაში და ხალხს ხალხს წლებია ვეუბნებით რომ არჩევნებს აზრი არ აქვს. ესე დავასრულებია ხო შეიძლება რა. დამასრულებია. არჩევნებს აზრი არ აქვს. რუსული სპეცოპერაცია 24-ში, 25-ში, ესენი სალომეა ლეგიტიმური, პარლამენტი არალეგიტიმური, ასე შემდეგ და აი ამის მერე კვანძი არ გაიხსნას და უბრალოდ ეხა წამოდით ხალხო და 2028-ში არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა, მე მგონია ეს არის კატასტროფა. შეიცვალა ხო კატასტროფა იქნება, მაგას ვამბობ მეც. ან უნდა შეიცვალოს ერთი რამ, ან ხელისუფლება ისე უნდა დასუსტდეს, რომ ყველანაირ დათმობაზე წამოვიდეს, სხვა თემებზე რასაც ჩვენ ამბობ, ან მეორე რომ ოპოზიცია ისე გაძლიერდეს, რომ გაყალბება გადატეხოს. ხო და თუ ან ერთი ან მეორე არ მოხდა, ხო ბუნებრივია არაფერი აზრი არ ექნება. აქ მე მაინტერესებს, ანუ შენ რა წარმოგიდგენია, რას გვთავაზო, რა შეიძლება დათმოს ხელისუფლება. ილაპარაკე ხელისუფლებასთან, ანუ გააქვს ცდილობა რომ სინჯო და იქნებ ხელისუფლებამ თქვას, რომ ისეთ რაღაცებს თქვა, რომ დანარჩენი ოპოზიციას დაგეთანხმოს შენ. ჩემი აზრით ხელისუფლება პოლიტიკურ პატიმრებთან დაკავშირებით შერეულ სიგნალებს უშვებს და ფიქრობ, რომ ის მზად არის. ჩემ აზრს ვამბობ, რომ მე მესმის ადამიანები ამბობენ, რომ ეს ვაჭრობის საგანი არ იქნება, მაგრამ მე მგონია, რომ პოლიტიკურ პატიმრებზე რომ გარეთ იყვნენ, ეს მათ შორის შემდეგ არჩევნებში მონაწილეობისთვისაც არის უმნიშვნელოვანესი და აი ესე პატიმრები უბრალოდ ციხეში იყვნენ. ამ მზად არის, რომ გამოუშვოს პოლიტიკურ პატიმრებში. ჩემ აზრს ვამბობ, რომ პოლიტიკური პატიმრების დათმობა და ადამიანების თავისუფლება
და ამაში მე კიდე ერთხელ ვიტყვი რომ გულის ჩემი აზრით სააკაშვილის ამბავით შეიძლება აქ მოგვარდეს არ მგონია რომ საქართველოში იყოს თავისუფალი მაგრამ წავიდეს ანუ კიევში მაინც იყოს თავისუფალი ერთი ეს და მეორე კანონების ისე მიღება და შეცვლა რომ შემდეგ ჩვენ ოპოზიციას გქონდეს იმის თქმის საშუალება რომ არჩევნებს აზრი აქვს ეს ამ ორის დათმობა მე მგონია მაგრამ რატო ლაპარაკობ შენი აზრით ხომ გაქვს აგერ დებატებში დადიხარ ხელისუფლებასთან აგერ დღესაც მიდიხარ მე მგონი ხშირად გიწევს მათთან ერთად დიალოგში ხარ შესული ფაქტობრივად და კითხე რა თუნდაც ეთერში კითხე არა შენი აზრი არ მოვისურვებ ხო შეგიძლია დებატებზე კითხო აი მაგალითად ასეთი კითხვა რომ დაუსვა შენს ოპონენტს რა რომ აი მაგალითად მე რომ დავითანხმო ოპოზიცია რომ გაღიაროთ სანქციები აღარ მოითხოვოს წამოვიდეს თანამშრომლობაზე თქვენ რის დათმობის თვის ხარ გზად მოდი მოვისმინოთ ოპოზიციის ხელისუფლების მოსაზრება ანუ ეს არის ესეთი შენი აზრი რო არ კი ხო და პასუხობ შეხედე ეს არის იმდენად დელიკატური პოლიტიკური პროცესი სადაც თუ რაღაც ფრთხილად არ აწარმოეს პროცესი შეიძლება მთელი ზიანი მიიღო ეთერს მიღმა კითხე გავიქო და პასუხობ ხო შეიძლება რომ ეს ძალიან დიდი ზიანი მიიღოს როგორც ერთმა მხარემ ისე მეორე მხარემ როცა ამ ხელა უნდობლობა არის ეთერს მიღმაც და ეთერშიც ამაზე მეორე მისაუბრია მათ შორის ეთერში და მათ შორის როცა ვამბობ ჩემ აზრს გულისხმობ პასუხების რაც მიმიღია საჯაროდ ხელისუფლების მხრიდანაც გიკითხავს ასე რა და პასუხებსაც მიმიღია არასაჯაროდაც და მე ვფიქრობ და ამიტომ არის ჩემი მოსაზრება ეგ არის რომ მე მგონია რომ ეგ არის გზა ოღონდ ამას მე ესე ვერ ავწევ და არა მაქვს ეგ პოლიტიკური წონა რომ მე გადავწყვიტო და არც არანაირი მანდატი არ მაქვს ოპოზიციის მხრიდან მაგრამ ვაფიქსირებ იმას რა მგონია სწორი როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები და ვფიქრობ რომ ამაში ფუნდამენტური წინააღმდეგობა ქართულ ოცნებას არ აქვს უბრალოდ მე ჩემ საქმეს ვაკეთებ თუნდაც საჯაროდ